საჯარო მმართველობის რეფორმა წარმატებულია მხოლოდ მაშინ, როცა ვიცით, როგორ მუშაობს სისტემა და რა შედეგს იძლევა. მონიტორინგი უზრუნველყოფს გამჭვირვალობას, ანგარიშ ვალდებულებას, ეფექტურობასა და პროფესიონალიზმს. გამჭვირვალობა ნიშნავს, რომ ბიუჯეტი, ტენდერები და სერვისები ღიაა ყველასთვის. კანონი მოქალაქეს აძლევს უფლებას მოითხოვოს და მიიღოს საჯარო ინფორმაცია. ანგარიშვალდებულება ნიშნავს, რომ მუნიციპალიტეტი წარადგენს ანგარიშს და პასუხობს მოქალაქეთა შეკითხვებს. მონიტორინგი ზუსტია და ობიექტური. მონაცემები გადამოწმებულია და მაღალი სტანდარტებითაა გაანალიზებული. რეკომენდაციები რეალურ ცვლილებებს იწვევს, მიიღება გადაწყვეტილებები, სრულდება სამუშაოები და საზოგადოება ხედავს პროგრესს. როცა ვსვამთ კითხვას, ვაკვირდებით და გამოვთქვამთ აზრს, ჩვენ ვქმნით გამჭვირვალე მმართველობას. იყავი ინფორმირებული, დააკვირდი, გამოთქვი აზრი და მოითხოვე შედეგი. მონიტორინგი. გზა გამჭვირვალე მმართველობამდე.